სანქციები კრიტიკულ ტელეკომპანიებს კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ ფორმულას მთავარსა და ტევე პირველს დარღვევა დაუდგინა მართველი პარტიის არაეთიკური შინაარსის საარჩევნო პოლიტიკური რეკლამის არ გაშვების გამო. კომისიის გადაწყვეტილების შემდეგ კი ტელეარხები სასამართლომ დააჯარიმა. ეს ჯარიმები უსამართლოდ შეაფასა სამოქალაქო საზოგადოებამ, სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იყვნენ ასახული ამ რეკლამებში, რომლებსაც ორგანიზაციების შეფასებით არაკეთილ სინდისიერი და შეცდომაში შემყვანი შინაარსი აქვს. ეს სახიფათოდ არის აღქმული არჩევნების კონტექსტშიც, რადგან სადამკვირვებლო ორგანიზაციების დისკრედიტაციას ახდენს. რას აპირებენ დაჯარიმებული კრიტიკული ტელეკომპანიები? ხატია სამხარაძე მუშაობს თემაზე. ქართული ოცნება აგრძელებს დამოუკიდებელ მედია საშუალებებზე ზეწოლას, როგორც მოვისმინეთ ამჯერად საქმე გვაქვს 10000 ლარიან სავარაუდო ჯარიმასთან, რადგან ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ფორმით ცდილობენ კრიტიკული მედია საშუალებების განეიტრალებას. საქმე ეხება ქართული ოცნების წინა საარჩევნო რეკლამას, სადაც ასახული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მათთან ერთად სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები, რაც აჩენს იმის განცდას, რომ ხელისუფლება მათი ნეგატიურ კონტექსტში მოხსენებით ცდილობს, რომ მოახდინოს მათი დისკრედიტაცია და ეგრეთ წოდებული გაშავების კამპანია აწარმოს. როგორც ჩვენ იურისტები გვედასტურებენ, ამჯერად არა 5000, არამედ 10000 ლარიან ჯარიმასთან გვექნება საქმე, რაც კიდევ უფრო მეტად შეაფერხებს პროცესებს. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ამ პროცესში გამოიკვეთა, მათ შორის ჩვენი იურისტი გვედასტურებს, რომ სულ ცოტა ხნის წინ გაიგეს მათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს 3 საათზე ჩაინიშნა პროცესი, ამიტომ დაგვიანებით მიწოდებული ინფორმაციიდან გამომდინარე, ისინი დასწრებას და საქმის დეტალების გაცნობას ვერ მოახერხებენ. შესაბამისად, ეს კიდევ უფრო მეტად დააზიანებს და შეაფერხებს ისედაც რთულ ვითარებაში არსებულ მდგომარეობასა და კიდევ უფრო რთულ ჯიხში შეიყვანს ტელევიზიებს. დღეს გახდა ცნობილი ჩვენთვის, დაახლოებით 2:30 წუთი ჩაგვარდა სასამართლო უწყება, არის 3 საათზე პროცესი. თავისთავად ვერ მოვასწრებთ დაახლოებით საათნახევარში მასალების გაცნობას, სასამართლოს ფიზიკურად გამოცხადებას, პოზიციის დაფიქსირებას და ამით თავისთავად სამართლიანი სასამართლოს უფლებაც გვერთმევა ყველა იმ დარღვევასთან ერთად, რაც ამ საჩივრების გარშემო არსებობს, კომისიის გადაწყვეტილებები თუ სასამართლო გადაწყვეტილებები. შედგა ახალი სამართალ დაღვევების ოქმი, რის საფუძველზეც ასე თქვა, ასე განიმარტა ნორმა, რომ დაუყოვნებლივ უნდა ახსრულდეს ყველა ის გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს სასამართლო, ხოლო თუ არ ახსრულდება, ამ შემთხვევაში შესაძლოა ახალი სამართალ დაღვევების ოქმი შედგეს, რომელიც იქნება ასე თქვა მეორე სამართალ დაღვევა იგივე საკითხზე და შესაბამისად ჯარიმა უკვე არ იქნება 5000 ლარი, არამედ შესაძლოა შეიძლება იყოს გაცილებით მეტი. ცხადია, ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით კითხვები დაუსვით ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, რადგან ისინი არიან ამ სიძულვილის კამპანიის მთავარი ობიექტები. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ ამჯერად სწორედ 10000 ლარიან ჯარიმასთან გვექნება საქმე, მათი განმარტებით კი ეს არის დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლის ერთ-ერთი საშუალება, რაც ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან ახალი არ არის და რომ ეს მათ ტენდენციად იქცა. კომუნიკაციების ეროვნული კომისია კვლავ მიუბრუნდა ამ საკითხს, კიდევ ერთხელ ცნო სამივე ტელეკომპანია ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩამდენად და სავარაუდოდ სასამართლო ასევე კვლავ გამოიტანს დადგენილებას მათი დაჯარიმების შესახებ, ახლა უკვე სავარაუდოდ ორმაგი ოდენობით. მედიაზე ასეთი მძიმე ფინანსური სანქციების დაკისრება ხელს უშლის მათ შორის კონკრეტულად არჩევნებთან დაკავშირებული საკითხების ადეკვატურად გაშუქებაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ საქმე ეხება წინა საარჩევნო რეკლამას, ქართული ოცნების რეკლამას, რომელიც არის სიძულვილის ენის შემცველი და სადაც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები არიან ნეგატიურ კონტექსტში მოხსენიებული და ნაჩვენები, ამიტომ ამ რეკლამაზე კრიტიკულმა მედიამ თქვა უარი, რის გამოც ისინი ტელეკომპანია ფორმულა პირველი და მთავარი არხი 5000 ლარი დააჯარიმა, თავდაპირველად დაჯარიმდნენ, ხოლო ამის შემდეგ უკვე ჩვენ როგორც გვიდესტურებენ იურისტები და არასამთავრობო საქმის წარმომადგენლები ამჯერად საქმე გვექნება 10000 ლარიან ჯარიმასთან. სამოქალაქო სექტორი მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რომ ამჯერად მაინც შეწყვეტოს მედიაზე ზეწოლა და ისინი ასევე კომუნიკაციების კომისიასაც მიმართავენ, რომ მსგავსი ტიპის ქმედებებისაგან თავი შეიკავოს და განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში მედიას მისცეს თავისუფლად და დამოუკიდებლად მუშაობის საშუალება.